გამარჯვებულებო ბრებო Wise Hour, Wise Kingdom-ზე ვარ და დღევანდელ ვიდეოჩვენ განვიხილავთ ანუბისის სმოუქებს, რომლებიც დაგეხმარებიან რომ გახდეთ ღმერთები ამ მაპზე. ფაილოშიც ან ეზარებათ ხოლმე ანუბის კაი სმოუქების დაყრა, ახალი მაპია ზოგ მარიცის ზოგს დაყრა ეზარება, შესაბამისად ზოგიერთ სმოუქით თქმის ერთ პოზიციიდან ვარდება ყველგან სადაც გინდა, უბრალოდ იმის თქმა დაგჭირდებათ რომ ჰეი ბრო ამ ადგილას სმოუქით ამიგდე და შეიძლება რაუნდი მოიგო ძალიან მარტივად, იმიტომ რომ ნუ გადაკეტილ საიზეში ხვალ ფაქტიურად. ყველაფერს განვიხილავთ skins monkey-ის შემდეგ. მეგობრებო, მინდა წარმოგიდგინოთ skins monkey, სადაც შეგიძლიათ სარფიანოდ გადაცვალოთ თქვენთვის არასასურველი სკინების სასურველში. Убралот айрჩიეთ скинები თქვენ ინვენტარიდან და გადაცვალეთ ის შესაბამის ფასიან скинში. და თუკი რამოდენიმე დოლარი გაკლიათ ტრეიდის შესასრულებლად, შეგიძლიათ შეავსოთ ბალანსი უამრავი ხელმისაწვდომი მეთოდით და თითოეულ დეპოზიტზე ჩემი პრომოკოდის გამოყენების შემთხვევაში ისარგებლოთ 35%-იანი ბონუსით. დავიწყოთ ის საიტიდან smoke-it middle-ზე, მარტივად გგებით ამ კუთხეში, უმიზნებთ აი ამ საფურავის კუთხეს და jump-throw-ით ვისვრით smoke-ი واردება ზუსტად middle-ზე და გავხსნათ იმის საშუალებას, რომ გავხვიდეთ middle-ზე და მარტივად დაიკავოთ ის ამ პოზიციიდან დაახლოებით აი ამ წერტილში ჯამპროუტი واردება smoke-ი, რომელიც واردება დაბლა წყალში კონექტორში. ძალიან საჭირო smoke-ია მაშინ, როდესაც მივდივართ ამ პოზიციაზე და გვინდა რომ წავიდეთ მაგალითად A-ზე, აი ეს კონექტორი დასმოკებული იქნება და ახლა სნაიპერი ვერ მოკლავს და შეგვიძლია გადავიდეს slot A-ისკენ. რაც შეეხება ეს utility-ის ორი საინტერესო smoke-ი მაქვს ახაც თითქმის ერთი პოზიციიდან ამ კუთხეში უნდა დადგეთ, აი ამ ხაზების შუაში უნდა დაუმ jump throw-ით ვარდება heaven-ის ან საინტერესო smoke-ი, რომელიც არტოებს არანაირ gaps და ასევე city-ც კონექტორის smoke-ი ვარდება საკმაოდ მარტივად ამ კუთხეში და დაუდგეთ, აი ამ ზედა ნაწილს უნდა გავუსწოროთ, ცოტა ზევით ავწიოთ და აი ზედა რაღაც ბარდიურივით რო არის, იქ უბრალოდ არანაირ jump throw-ის garaშე left click-ით უნდა გავუშვათ და შევდივართ A-ზე ისე რომ აი ეს და ეს პოზიციები მოჭრილიყოს. აი სიტუაციური utility date-ი ამ შემთხვევაში უკვე city-ის მხრიდან, აი ამ კუთხეში თუ დავდგებით, აი ატაკზე ვხედავთ აი ამ თეთრ რაღაცას, აი ამის წერტილში უმიზნებ და შუაში მიურბივართ და სანამ ჩამოვალთ კიბიდან, მანამდე ვეშვებით, ეს date-ი واردება აი აქ და ხშირად ტერორები, როდესაც გამოდიან თილობებზე მოკლან მიდი, მოკლან კონექტორი და ეს ნეიდი პირველივე ტაიმინგებზე მათ პირდაპირ ფეხებს დაუვარდება და 50 HP-ს როგორც მინიმუმ აკლებს, რაც მოგცემთ იმის საშუალებას თუ CT-დან A-ზე თამაშობთ და ყველა რაუნდში ამ ნეიდს ისვრით, თამაშის ბოლოს ალბათ 500 დემიჯი მაინც დაგიგროვდებათ როგორც მინიმუმ. გადავიდეთ slot B-scan. აქ არსებობს B საიტის ძალიან საინტერესო ნეიდები ფაქტურად ერთ პოზიციიდან. აი ამ კუთხეში რო დავდგეთ დაუმიზნოთ უბრალოდ აი ამ ხაზის შუაში და უბრალოდ left click-ით დაუშვათ. Smoke-ი დავარდება ისე რომ მოგვიჭრის თავიდან ბოლომდე city-ს. ასევე ძალიან მარტივი smoke-ი واردება აი ამ წრის ზედა კუთხეში მარტივი left click-ით. ესეთ smoke-ი واردება, რომელიც bounce-ება ზემოდან და ფარავს თლიანად კონექტორს, ასე რომ შეგვიძლია ისე შევიდეთ A-ზე, რომ ფაქტიურად city და კონექტორი მოჭრილი გვექნება. ასევე ამ პოზიციიდან واردება კიდევ ერთი smoke-ი, რომელიც რომელსაც სამწუხაროდ მე იდეალურად კარგად ვერ ვანდებ. წესით დარიგით ეს smoke-ი უნდა واردებოდეს აი აქ და პირველი შემთხვევა არ როდესაც დავაგდე, მაგრამ აი ამ პოზიციიდან შეგვიძლია დააგდოთ ასევე ეს smoke-ი, ასე რომ წინა ორ smoke-თან კომბინაციაში ვღებულობ ეს მდგომარეობა საიტზე, სადაც შეგვიძლიათ ნუ ეს smoke-ი უკეთესად واردება იდეაში და ამ პოზიციას ფარავს, ერთი მოლი აქ და ფაქტიურად free საიტზე შედიხართ. კიდევ ერთი საკმაოდ კარგი utility, B rush-ის დროს ტერორებიდან განსაკუთრებით ისტორ რაუნდზე მოქმედებს კარგად, აი ამ კუთხეში მდგავართ, აი აქ ვეჭედებით, უმისნებთ დაახლოებით აი აქ შუაში და უშვებთ jump throw-ი, ეს smoke-ი დაახლოებით ჭრის city-ს და კონექტორს ერთდროულად იმ ხალაზე იშლება და პისტონ რაუნდზე ძალიან ეფექტურია, იმიტომ რომ როცა შედიხართ კონექტორის city ვერ ხედავთ და ნუ რავი ამ ორ პოზიციას გლოკების rush-ით რამდენად უნდა გაუკლავდეთ ბომბი დადოთ და შემდეგ უკვე main-დან დაიცვათ. ესე ძალიან მნიშვნელოვანი smoke-ი არის. კიდევ ორი საკმაოდ საინტერესო B split-ი, middle split-ის smoke-ები გვაქვს. B split-ისთვის დაგჭირდება ერთი ესეთ smoke-ი აი ამ კუთხეში, ამ წარწერასთან თუ დავდგებით და დაახლოებით აი ამ წერტილში თუ დაუმიზნებთ, jump throw-ით თუ დაუშვებთ, ეს smoke-ი დავარდება city კონექტორში, ასე რომ ამ პოზიციის garaშვის შემთხვევაში middle-ი თუ ავიღეთ, შეგვეძლება ისე გავსპლიტოთ B, რომ A-ის player-ის არ შეგვეშინდეს.
ასევე მიდლის სპლიტის დროს ძალიან საინტერესო სმოუკი არის კიდევ აი ამ პოზიციიდან, თუ ამ კუთხეში დავდგებით და ძალიან მარტივი ლაინაპით აი მარცხენა და ბალ კუთხეში დავგვიწევთ და გავუშვებთ, სმოუკი მიდზე დავარდება ისე, რომ ფაქტურად მიდლს და ბის შევეშვებით და ეს დაგვეხმარება უკვე პირიქით, არანაირ გაპი არ რჩება აქ, დაგვეხმარება პირიქით იმ შემთხვევაში, თუ მიდლს გავიტანთ, მარტივად შევიდეთ უკვე A-ზე და არ შეგვეშინდეს ბის როტაციის, აი ეს იქნება მოჭრილი სმოუკით და უკვე შეგვეძლება შევსპლიტოთ A-ი მიდლიდან და A-დან. Sulla si cura sfinde da romet, cioè bia smoke, bia amdu da da gehmu bro, ti mașiro, ma nu bi se smerte bi gahtet, se ti ara play abli mapia, da, am utilities ca mukare, bi tukan amdu da chez lep, tukan iranke sa mahle basta, sa interesu tava še bi smoke, bas rogul premier še se ve face it ze, sa arma te vaske suro, tu mogai tina test video outsul da usut like, da mi cerat komentare, bi šem degi mapi, ra mapi še sa hebi da troča outsul, ro čem degi video. Mă voi să-l pot da, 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 da,